საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთის 0.25 პროცენტული პუნქტით 10.25%-ამდე შემცირების გადაწყვეტილება მიიღო სების შეფასებით ქვეყანაში 0.6%-ამდე შემცირებული ინფლაციის გათვალისწინებით მიზანშეწონილია ქვეყანა გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის რეჟიმის შემსუბუქებაზე გადაერთოს. გავრცელებულ ინფორმაციაში ეროვნული ბანკი წერს, რომ პოზიტიური ტენდენციების მიუხედავად ინფლაციური რისკები კვლავ მაღალია მიმდინარე მწვავე გეოპოლიტიკური მდგომარეობას საქართველოს ბაზრებზე გაურკვევლობას ზრდის. საგარეო რისკებთან ერთად ადგილობრივი ეკონომიკური ტენდენციებიც ინფლაციაზე ზეწოლის კუთხით ჯერ კიდევ საყურადღებო. ამ რისკების გათვალისწინებით კი მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას ფრთხილი ბიჯებით აგრძელებს და წინას ხდომაზე უცვლელად დატოვების შემდეგ მიმდინარე ხდომაზე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის 0.25% პუნქტით შემცირების გადაწყვეტილებას იღებს. ინფლაციის ტენდენციებსა და პროგნოზის გათვალისწინებით სხვა თანაბარ პირობებში საქართველოს ეროვნული ბანკი პოლიტიკის განაკვეთის ნორმალიზებას მხოლოდ ნელი ტემპებით გააგრძელებს. საქართველოს ეროვნული ბანკი მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებსა და საფინანსო ბაზრებს უწყვეტ რეჟიმში აკვირდება და ფასების სტაბილურობის უზრუნველსაყოფად და მისხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს გამოიყენებს. ჩვენი გეგმაა, რომ წლის ბოლომდე რეფინანსირების განაკვეთი 9.5%-ამდე შევამციროთ, განაცხადა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა ნათია თურნავა. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგი სხდომა 2023 წლის 13 სექტემბერს ჩატარდება. თამთა სოფრომაძე, ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის განყოფილების უფროსი, გვერდდება თემაზე სასაუბროდ. დილომშვიდობისე. თამთა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველში გუშინდელი გადაწყვეტილება აღვნიშნეთ, რატომ 0.25% პუნქტით? მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის. როგორც აღნიშნეთ, გუშინ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთი 10.25%-ამდე შეამცირა. ამის ძირითადი მიზეზი იყო ის, რომ ინფლაციის კუთხით საკმაოდ პოზიტიური ტენდენციები გვაქვს. წლის განმავლობაში ინფლაცია ცირდება და ივნისში 3.3%-იან მაჩვენებელზე ბევრად დაბალი მაჩვენებელი, 0.6%-იანი ინფლაცია გვაქვს. ჩვენი მოლოდინი არის, რომ დანარჩენ თვეებში 23 წელს ინფლაცია მიზნობრივი მაჩვენებელის დაბლა იქნება, ხოლო შემდგომ წელს დასტაბილურდება ამ 3%-ის გარშემო. სწორედ აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეტაპობრივად გაგვეგრძელებინა გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლა, თუმცა ეროვნული ბანკი ირჩევს ფრთხილ და ზომიერ მიდგომას. იქედან გამომდინარე, რომ მიუხედავად აი ამ პოზიტიური ტენდენციებისა, რისკები საკმაოდ მაღალ დონეზე ნარჩუნდება. პირველ რიგში საგარეო რისკები კვლავ ძალიან აქტუალური არის. მიმდინარე მწვავე გეოპოლიტიკური მდგომარეობა დიდ გაურკვევლობას ქმნის საერთაშორისო ბაზრებზე, სურსათის ნედლეულის ფასებზე და ესე ნავთობის ფასებზე. ჩვენ ამ პროდუქტების იმპორტიორები ვართ და საერთაშორისო ბაზრებზე პროდუქტებზე ფასების რყევა თავისთავად ჩვენს გადმოგვეცემა. ერთ-ერთი მთავარი რისკი ეს არის. ასევე გააქტიურებული არის ადგილობრივი ეკონომიკიდან მომდინარე რისკებიც. მიუხედავად იმისა, რომ ინფლაცია საკმაოდ დაბალი არის, ადგილობრივად წარმოებული პროდუქტების ინფლაცია ჯერ კიდევ მაღალ დონეზე ნარჩუნდება და ივნისის მონაცემით 8.5% იყო. თუმცა აქაც გვაქვს პოზიტიური ტენდენცია ის, რომ შემცირების ტენდენცია აქვს და მოლოდინი გვაქვს, რომ სხვა თანაბარ პირობებში ადგილობრივი ინფლაციის შემცირება გაგრძელდება. თავი განსაზღვრელი რა იქნება მონეტარული პოლიტიკის ხდომაზე მათ შორის გადაწყვეტილების მიღებისას? მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილების მიღებისას ყოველთვის მთავარი ორიენტირი და მთავარი გადამწყვეტი ფაქტორი ეს არის ინფლაციის პროგნოზი და ინფლაციის მოლოდინი რა გვაქვს. თუ დღეს არსებული ინფორმაცია ჩვენ რაც გვაქვს, ესე განვითარდება მოვლენები, ის აღნიშნული რისკები, რაზეც ვისაუბრეთ, ესენი არ მატერიალიზდება. ჩვენ გავაგრძელებთ სწორედ იმ ბიჯებით სვლას და წლის ბოლომდე 9.5%-ამდე შევამცირებთ, ხოლო საშუალოვადი ამ პერიოდში რეფინანსირების განაკვეთი 7%-ს დაუბრუნდება. საავტო ფონდიც მათ შორის ურჩევს ეროვნულ ბანკს, რომ მიუხედავად ამ პოზიტიური ტენდენციებისა იყოს მაინც მკაცრი. ეს იქნება თუ არა განსაზღვრელი თქვათ მომდევნო პერიოდების განმავლობაში და როგორი იქნება, შეიძლება ველოდოთ რომ თქვათ უფრო შემცირების კუთხით წახვალთ მომდევნო თვეებში სულ თუ რაღაცა დარჩებით იმ ნიშნულზე რაც დღეს გვაქვს? საავტო ფონდთან ვირტუალური მისია სწორედ ახლა ხანს დავასრულეთ და მათი ხედვები სულ თანხვედრაში არის იმასთან, თუ რასაც აკეთებს ეროვნული ბანკი და როგორც ახორციელებს მონეტარულ პოლიტიკას. კერძოდ ისინი აღნიშნავენ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ მთლიანი ინფლაცია საბოლოო ჯამში დაბალი არის, საბაზო და ადგილობრივი ინფლაცია ჯერ კიდევ მაღალ დონეზე ნარჩუნდება,
და ამიტომ საჭირო არის ფრთხილი და ზომიერი კორექტირება და საქართველოს ეროვნული ბანკის პოლიტიკის მიდგომაც სწორედ ესეთია, რომ ფრთხილი და ზომიერი ბიჯებით გააგრძელოს. რა შეეხება მომავალ გადაწყვეტილებებს, თუ ჩვენ უფრო მეტად პოზიტიურ ტენდენციებს დავინახავთ და პოზიტივისკენ შეიცვლება სიტუაცია, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის, რომ ეროვნულმა ბანკმა ამ შემთხვევაში უფრო სწრაფად გააგრძელოს მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლა. ეს ყველაფერი არის დამოკიდებული თუ როგორ განვითარდება მოვლენები. დღეს ეს მოცემულობა გვაქვს, დღეს ეს ტენდენციები გვაქვს, მოლოდინი გვაქვს დაბალი ინფლაციის და შესაბამისად ამის რეაგირება არის ის, რომ ეტაპობრივად ზომიერი და ფრთხილი ბიჯები თავს იყრის. დაბალი ინფლაციური მოლოდინი, როგორია სების პროგნოზები წლის განმავლობაში, ამდენ შეიძლება შემცირდეს ადგილობრივ დონეზე, გლობალურ დონეზე და ჯამში რა სურათი შეიძლება გქონდეს წლის ბოლოსკენ? წლის ბოლომდე, როგორც აღნიშნე, ინფლაციაზე დაბალი ინფლაციური მოლოდინი გვაქვს და წლის ბოლომდე 3%-იანი მაჩვენებლის ქვემოთი იქნება. ჩვენ ასევე ვატარებთ გამოკითხვას ინფლაციური მოლოდინებისა თუ როგორი არის საზოგადოებაში. ყოველთვიურად ვაგზავნით კითხვას კომპანიებთან და ვეკითხებით მათ, როგორც რა არის მათი განწყობები სამომხმარებლო ფასების ცვლილებასთან დაკავშირებით, ასევე თუ რას ელოდებიან თვითონ, როგორ შეცვლიან ფასებს. ორივე ამ ინდიკატორის მიმართულებით გვაქვს საკმაოდ ესეთი კლებადი ტენდენცია, წინა წლიდან 2022 წლიდან კლებადი ტენდენცია და კლავაც გრძელდება ეს ტენდენცია. შესაბამისად, ანუ ჩვენი პროგნოზებიც ითვალისწინებს ამ მოლოდინებს და მსგავსი მოლოდინები გვაქვს. ეკონომიკური ზრდის მიმართულებითაც შეცვალა ეროვნულმა ბანკმა თავისი მოლოდინები და კორექტირა. რა ახდენს გავლენას ამ შემთხვევაში თქვენი შეფასებით, რა შეიძლება იყოს განსაზღვრული ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მომდენო პერიოდში და ამ ნაწილში კიდევ ერთხელ როგორია ზრდის განახლებული მაჩვენებლები? ეკონომიკური ზრდა მიმდინარე წელსაც საკმაოდ ძლიერი არის. სულ ახლახანს გამოაქვეყნა საქსტატმა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასება და პირველი 6 თვე 7.6% იყო. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციებმაც გადახედეს და გაზარდეს და ჩვენს გავზარდეთ იქედან გამომდინარე, რომ ხედავთ, რომ საკმაოდ ესე ძლიერი ეკონომიკური აქტივობის ტენდენციებია. ძირითადად ეკონომიკური ზრდის პროგნოზის გასდა და გადახედვა, რაც ეროვნულმა ბანკმა გააკეთა, ამის მთავარი მამოძრავებელი იყო ეკონომიკის ჯამური პოტენციალის უფრო მეტად დაჩქარება ვიდრე წინა პროგნოზის დროს მოველოდით და ჩვენი შეფასებით და განახლებული პროგნოზით მიმდინარე წელს ეკონომიკური ზრდა 6% იქნება. რა შეიძლება იყოს მთავარი, რამაც შეიძლება ნეგატიური გავლენა მოახდინოს ეკონომიკურ და ეკონომიკურ ზრდაზე და პირიქით შემცირების მიმართულებით და კორექტირდეს? მთავარ რისკად რას ხედავთ? რისკად ერთ-ერთი მთავარი რისკი კვლავ საგარეო მდგომარეობა და მიმდინარე გეოპოლიტიკური მდგომარეობა არის, რადგანაც ამ მიმართულებით საკმაოდ მაღალი არის გაურკვევლობა, თუ როგორ განვითარდება მოვლენები, თუ ძალიან დაიძაბება სიტუაცია რეგიონში, შემდეგ ეს ქვეყნის რისკიანობაზე უარყოფით გავლენას მოახდენს, რაც შემდეგ უარყოფით გავლენას ახდენს საბოლოოდ ეკონომიკურ ზრდაზე. საგარეო ფაქტორები და გეოპოლიტიკური მდგომარეობა კვლავ ერთ-ერთ ძირითად რისკად ნარჩუნდება როგორც ეკონომიკური ზრდის, ასევე ინფლაციის მიმართულებით. მადლობა თამთან, მადლობა რომ მასხობდით საქმე ინდილის კითხვებს. თამთა სოფრომაძე ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის განხორციელების უფროსი იყო ჩვენთან ერთად.